მოგესალმებით მეგობრებო, სანამ ყურებას დაიწყებთ, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი. ამით დაეხმარებით ჩემს გვერდს განვითარებაში. თქვენ კი აღმოაჩენთ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას. დღეს თქვენთან ერთად ვიმოგზაურებ კახეთში, თელავისა და ახმეტის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე. წარმოგიდგენთ ჩვენს კულტურულ მემკვიდრეობას, რომელთა უმეტესობა მიუხედავად მათი დიდი მნიშვნელობისა, განადგურების პირასაა. დღეს ვიმყოფებით სოფელ რუისპირში, ჩემს უკან გახლავთ შიოს მარანი, შიოს მონასტერი, სადაც გამოსახულია ერთიანი საქართველოს მეფე დავით ულუ. მართალია ცოტა დაზიანებულია ფრესკა, მაგრამ მისი სამოსი სხეული მაინც აღქმადია. არტოზანის წმინდა შიოს მონასტერი, იგივე შიოს მარანი მდებარეობს კახეთში, თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ რუისპირის ზემოთ, 4 კილომეტრზე, მდინარე თურდოს მარცხენა, მაღალ ნაპირზე, ნასოფლარ არტოზანის ტერიტორიაზე, ფლატის პირას. მონასტრის მთავარი ნაგებობაა წმინდა შიოს ეკლესია, რომელიც თარიღდება მე-12 საუკუნის მეორე ნახევრით. ტაძარი დარბაზული ტიპის ნაგებობაა. ეკლესიას სამხრეთიდან და ჩრდილოეთიდან თანადროული, თითქმის კვადრატული გეგმის მინაშენები ეკვრის. ეკლესიას დასავლეთიდან მოგვიანებით აგებული წაგრძელებული ნაგებობა ეკვრის, რომელიც დასავლეთ კედელს მთელ სიგრძეზე გაუყვება. მომდევნო ხანებში ამ უკანასკნელზე დასავლეთიდან მიუშენებიათ იგივე სიგრძისა და დაახლოებით იმავე სიმაღლის ნაგებობა, რომლის შუა ნაწილზე სამრეკლოა დადგმული. ეკლესია თითქმის მთლიანად კვადრატული აგურითაა ნაგები. საკურთხეველში კონქის კომპოზიციიდან ფრონტალურად მოცემული მთავარანგელოზთა გამოსახულებებისგან მხოლოდ ტერფებია დარჩენილი. მეორე რეგისტრში აფსიდის კედელზე 12 მოციქულის წელზე და ფიგურებია მედალიონებში ჩასმული. მესამე რეგისტრში ეკლესიის მამათა ფრონტალური ფიგურებია, რომელთა სამხრეთ და ჩრდილოეთ მხრიდან თითო დიაკვანი უდგას. ეკლესიის მამებს ერთ ხელში წიგნი უჭერავთ. მარჯვენა ხელი კურთხევის ჟესტით მკერდის წინ აქვთ აღმართული. განსაკუთრებულ ყურადღებას იპყრობს კართან ახლოს გამოსახული საერო პირები. ხელები ქრისტეს მიმართულებით ვედრების ჟესტით აქვთ გაწვდილი, ორივე გვირგვინოსანია. ერთი მათგანი მამაკაცია, მეორე ძნელად განირჩევა. მას გრძელი სამოსი აცვია და სილუეტის მიხედვით ქალი უნდა იყოს. ჩანს მისი ყვითელი მოსასხამი და მისი შიდა წითელი სამოსი. არსებობს მოსაზრება, რომლის თანახმად ეს პირიც მამაკაცია. მათ შორის ერთი დავით ულუდ, ხოლო მეორე დავით ნარინადაა მიჩნეული. შესაბამისად მხატვრობის თარიღიც 1247-1259 წლებით არის განსაზღვრული. 1980-იან წლების მიწურულს ძეგლზე ჩატარდა სარესტავრაციო საკონსერვაციო სამუშაოები. აღდგა ეკლესიის კედლების დანგრეული ნაწილები და ლავგარდანი. მთლიანად აღდგა მინაშენები და სამრეკლო. ეკლესიის სამრეკლო და მინაშენები გადაიხურა ღარისებრი კრამიტით. დაკონსერვდა ეკლესიის სამხრეთ-დასავლეთ კუთხესთან მდგარი სამლოცველო და ეკლესიის აღმოსავლეთით მდებარე საცხოვრებელი ნაგებობა. რესტავრაციამდე ეკლესიის კედლებს შემორჩენილი ჰქონდა რიყის ქვით აღდგენილი ნაწილები, რომლებიც მოიხსნა და აგურით შეიცვალა. რუისპირიდან გავემართეთ ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ აწყურისკენ, სადაც მდებარეობს აწყურის თეთრი გიორგის ეკლესია. კომპლექსში შედის მთავარი ტაძარი, სამრეკლო, გალავანი და დამხმარე ნაგებობანი. ეკლესია და გალავანი განეკუთვნება მე-13 საუკუნეებს. სამრეკლო მე-16 საუკუნისაა, ხოლო დამხმარე ნაგებობები
მე-19-20 საუკუნეების მიჯნაზეა აშენებული. ეკლესია გუმბათოვანია, თავისუფალი ჯვრის ტიპის. აქვს ძლიერ წაგრძელებული აღმოსავლეთისა და დასავლეთის მკლავები. შენობა 3 სამშენებლო ფენისაგან შედგება. ყველაზე უადრესია აღმოსავლეთის მკლავი. გუმბათი მე-16 საუკუნისაა და მთლიანად აგურისაა. 1988 წელს ინტერიერი მთლიანად მოუხატავთ, რომელიც არ გადავიღე, რადგან ტაძარში წირვა მიმდინარეობდა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ინტერიერს სჭირდება რესტავრაცია და ავთენტური სახის დაბრუნება, რადგან მასში შესულ ადამიანს იქ ქართული არაფერი დახვდება. თეთრი გიორგისადმი მიძღვნილი დღესასწაული 14 აგვისტოს, ახალი სტილით 28 აგვისტოს იმართებოდა. ხალხი სამგზის ან შვიდგზის შემოულიდა გალავანს. გუნდი დიდებას გალობდა. ეკლესიის ეზოში ცეკვავდნენ თეთრად მორთული ხატის მონები. ზოგი ხატის უღლებითა და მძიმე ჯაჭვით დატვირთული ჩოქვით შემოულიდა ტაძარს და კედლებზე ანთებულ სანთელს აკრავდა. კარის ზღურბლზე წვებოდა ხატის მონა, რომელსაც ყველა შემსვლელი ფეხს ადგამდა. წირვის შემდეგ იკულებოდა შეწირული საქონელი, ფრინველი, იმართებოდა პურობა, რომელიც ხშირად რამდენიმე დღე გრძელდებოდა. აწყურის თეთრი გიორგის ეკლესიას, განსხვავებით სხვა უამრავი ტაძრისა, მე-19 საუკუნეში ფუნქციონირება არ შეუწყვეტია. ის მეფის რუსეთის დროს რუსულ ყაიდაზე კირით შელესეს, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჩატარებული რესტავრაცია-კონსერვაციის ფარგლებში მოხსნეს და გამოჩნდა მისი ავთენტური სახეც. თავისი მთელი დიდებულებით წარმოგვიდგა შირიმით ნაგები ძველი ტაძარი და შედარებით გვიანდელი სპარსული ყაიდის საუცხოო და გამორჩეული ქართული ნიმუში, აგურით ნაგები გუმბათი. მეგობრებო, ამოვედით ახშანის გორიჯვრის ეკლესიაზე, რომელიც მე-9 საუკუნეში იქნა აგებული. ტაძარი სამწუხაროდ ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ნახევრად ჩამონგრეულია კამარები, იშლება და ინგრევა. ახშანის გორიჯვრის კომპლექსის მთავარ ნაგებობას წარმოადგენს სამნავიანი ბაზილიკა, რომელიც მე-9 საუკუნის მეორე ნახევრით თარიღდება და თვალსაჩინოდ ეტყობა შემდგომი მრავალჯერადი შეკეთების და რეაბილიტაციის კვალი. ეკლესიას გვიანი გადაკეთებების შედეგად თავდაპირველი სახე მნიშვნელოვნად აქვს შეცვლილი. აგებიდან მცირე ხნის შემდეგ მისთვის 3 მხრიდან გარშემოსავლელი მიუშენებიათ. მე-11-12 საუკუნეებში შუა ნავის დასავლეთი და გრძივი ფასადები შირიმის ფილებით შეუმოსავთ. ასევე მომდევნო ხანებში, კერძოდ მე-15-16 საუკუნეებში ეკლესია კვლავ არაერთხელ შეუგმკიათ. შეკეთებების შედეგად მნიშვნელოვნად შეიცვალა როგორც ბაზილიკის, ასევე გარშემოსავლის ინტერიერი. ეკლესიის ნავები ერთმანეთისგან გამიჯნულია 2 წყვილის სწორკუთხა ბურჯით და მათზე გრძივი მიმართულებით გადაყვანილი ნავებით. გარშემოსავლელი ბაზილიკას სამხრეთიდან, დასავლეთიდან და ჩრდილოეთიდან ეკვრის. იგი ბაზილიკის მსგავსად რიყის ქვითაა ნაგები. ტაძრის ჩრდილო-აღმოსავლეთ კუთხესთან დგას მე-15-16 საუკუნეების სამლოცველო, რომელიც ძლიერ იყო დაზიანებული და რამდენიმე წლის წინ იქნა აღდგენილი. მოგვიანებით სამლოცველოს დასავლეთ ნაწილზე მოზრდილი კუთხეებში მომრგვალებული სწორკუთხა სამრეკლო დაუშენებიათ. გარშემოსავლის დასავლეთ ნაწილში ბაზილიკის დასავლეთ კედელი მოხატულია და შემოვლებული აქვს მოჩუქურთმებული არშია. მხატვრობაზე გამოსახულია სხვადასხვა წმინდანები. საგულისხმოა ის ფაქტი, რომ მხატვრობა
ფაქტიურად ბედის ანაბარაა მიტოვებული, რადგან მზე წვიმა შეუქცევა და დაზიანებს მას. აღშანის გორიჯვრის ეკლესია დღეს ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. მისი არსებობის დღეები ფაქტიურად დათვლილია და მალე მისგან შეიძლება მხოლოდ ფოტო-ვიდეო მასალა დარჩეს. ტაძრის მდგომარეობა გადაუდებელია და სასწრაფოდ ესაჭიროება რესტავრაცია-კონსერვაცია. ტაძრის ცენტრალურ ნაწილში რამდენიმე ადგილზე ჩანგრეულია კამარა, კედლები გადაბზარულია. ტაძარში ყოფნის წუთებში მქონდა შეგრძნება, რომ შეიძლება ეკლესია ჩემი იქ ყოფნის დროსაც კი ჩამონგრეულიყო. წინა დღით იწვიმა და იქ ყოფნისას სულ ჩამესმოდა მარცხენა ნავში ჩამავალი წვიმის წვეთების ხმა. მარცხენა ნავის კამარა იმდენად იყო წყლით გაჟღენთილი, რომ წვიმის მეორე დღესაც კი იწრიტებოდა ქვისა და კირდუღაბის მასიდან წყალი. ტაძრის მინაშენებზე და გარშემო იმდენი ხე და ეკალბარდებია ზაფხულზე, ტაძრის აღქმა ფაქტიურად შეუძლებელი იქნება. ახლაც კი, როდესაც ჯერ გარემო, ისევ არაა გაფოთლილი, გვერდითა მხრიდან ტაძრის აღქმა საკმაოდ რთულია. 1000-წლოვანი აღშანის გორიჯვარი დღეებს ითვლის და თუ არ ჩავერევით, შესაძლოა მისი ბოლო დღე მალევე დადგეს. დავით ხელი უკან. ცერეოდენი ოფროუდის შემდეგ მოგვიწია მანქანის დატოვება, რადგან გზა ხეებით იყო ჩახერგილი. მოვედით საჩინოს გზასაყდარზე, გადავიღე კადრები, ძველ ფოტოებს შევადარებ აღნიშნულ ვიდეო და ფოტომასალას, რადგან ტაძარი ჩამონგრეულია, გადახურვა აღარ აქვს ტაძარს და ის ფრესკები, რაც აქვს, ყოველდღურად ნადგურდება. დავადარებ დაახლოებით 5-6 წლის ფოტოებს, კიდევ მეტად ხომ არ არის გამქრალი და განადგურებული ფრესკები. საჩინოს იგივე საჩინის გზასაყდარი მდებარეობს კახეთში, ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალდაბის სამხრეთ-დასავლეთით, ტყეში. აქ ერთ ნაგებობადაა გაერთიანებული ორი ეკლესია, ეგვტერი, სამრეკლო და ერთი გაურკვეველი დანიშნულების სათავსი. ეკლესია დარბაზულია, რომელსაც სამხრეთიდან თანადროული ეგვტერი ეკვრის. განეკუთვნება გვიანდელ შუა საუკუნეებს. ნაშენია სხვადასხვა ზომის რიყის ქვითა და ნატეხი ქვით. ეკლესიის საკურთხეველში და დარბაზის დასავლეთ კედელზე შემორჩენილია გვიანდელი შუა საუკუნეების მხატვრობის ფრაგმენტები. ეგვტერი ეკლესიაზე ოდნავ მოკლეა და მას წყობის გადაბმით უკავშირდება. შესასვლელი დასავლეთიდან ჰქონია. აღმოსავლეთით ნახევარწრიული აფსიდის ღერძზე გაჭრილია სარკმელი. სამრეკლო სამხრეთით მდგარ ეკლესიაზე დასავლეთიდანაა მიშენებული. იგი ორსართულიანი ყოფილა, გეგმით თითქმის კვადრატული. ასევე შემორჩენილია ნატეხი ქვით ნაგები, წრიული მოხაზულობის დაბალი გალავნის ფრაგმენტები. გალავანს შესასვლელი დასავლეთიდან ჰქონია. საქართველოს ისტორიისა და კულტურის ძეგლთა აღწერილობის მეორე წიგნის მიხედვით, მე-20 საუკუნის აღწერის მიხედვით ვკითხულობთ. საკურთხევლის მხატვრობა 3 რეგისტრადაა დაყოფილი. კონკის კომპოზიციისგან მხოლოდ ყვითელი და მოწითალო ყავისფერი საღებავების ნაშთებია შემორჩენილი სამხრეთ კიდეში. მეორე რეგისტრში მოციქულთა მთლიანი ფრონტალური გამოსახულებებია.
სარკმლის ჩრდილოეთით სამი ფიგურის სახისა და ტერფების ფრაგმენტები ჩანს. მესამე რეგისტრში ეკლესიის მამები წარმოდგენილი არიან ფრონტალურად ან 3/4-ით. სამხრეთით შემორჩენილია სამი ფიგურა. სარკმლის ახლოს გამოსახულ ეკლესიის მამას ჭადრაკული ორნამენტით შემკული ფელონი აცვია და ხელში გრაგნილი უჭირავს. ამავე მხარეს ნიშის გვერდით გამოსახულია ეკლესიის მამა, თეთრ წვერა მოხუცი, რომელსაც ხელში წიგნი უჭირავს. მისი სახის ძირითადი ტონი ღია ვარდისფერია. მარცხენა ლოყაზე წვერის გასწვრივ და კისრის მარცხენა ნაწილზე დატანილია ვარდისფერი ჩრდილები. სახის უმეტესი ნაწილი დამუშავებულია თეთრი პარალელური ხაზებით. სარკმლის ჩრდილოეთით ნიშის მარჯვნივ გამოსახულია ეკლესიის მამა, რომელსაც წიგნი უჭირავს. ამავე რეგისტრში სარკმლის ქვემოთ მოწითალო ყავისფერი ხაზით შემოფარგლული სწორკუთხედში ქრისტეს წელზე და გამოსახულებაა. იგი მარჯვენა ხელით აკურთხებს, მარცხენაში ძვირფასი ქვებით მოჭედილი სახარება უჭირავს. საკურთხევლის სარკმლის სამხრეთ წირთხლზე ცალი ტერფი და სამოსის კალთის ნაწილია შემორჩენილი. ჩრდილოეთისაზე შუახნის წმინდანის სახე, რომელსაც დიდი თვალები, გრძელი ცხვირი და მოწითალო მოყავისფრო სოლისებრი წვერი აქვს. დასავლეთ კედელზე შემორჩენილია მხატვრობის ორი რეგისტრი. შესასვლელის სამხრეთით ზედა რეგისტრში რამდენიმე ფიგურის ნაშთია, რომელიც შესაძლოა მირქმა იყოს. ერთ მათგანს 8-ქიმიანი ვარსკვლავებით მორთული ქუდი ახურავს. ფიგურებს შორის ასომთავრული წარწერებიდან მხოლოდ ბოლო ასო იკითხება. ამავე რეგისტრში ჩრდილოეთ მხარეს წარმოდგენილია ნათლისღება. განირჩევა მაცხოვრის გამოსახულების ფრაგმენტები, იოანე ნათლისმცემლის სახის ნაწილი და მარჯვენა ხელი. მაცხოვრის ორივე მხარეს მდინარეში პარალელურად განლაგებული დიდი თევზებია გამოსახული. ქვედა რეგისტრში ცალკეულ წმინდანთა ფიგურებია. სამხრეთ მხარეს შესასვლელის გვერდით წარმოდგენილი შუახნის წმინდა მეომარი, ჩრდილოეთით ორი წმინდანია. მათი მოწითალო ყავისფერი შარავანდები თეთრი წერტილებითაა დაწინწკლული. მეგობრებო, ალბათ იფიქრეთ, რომ კადრები და ტექსტი აცდა ერთმანეთს, მაგრამ ეს ასე არაა. ასე დეტალურად არ მოგითხრობდით ამ ფრესკების შესახებ. ეს ფრესკები დღეს რომ არსებობდნენ. ჯერ კიდევ 50-60 წლის წინ არსებული საკურთხევლის ფრესკების 90% დღეს უკვე განადგურებულია და ეს ტექსტიც იმიტომ ჩავსვი, რომ დარწმუნდეთ, ამ ტაძრებს დიდი დრო არ დარჩენია. 100 წლეულებ გამოვლილ ტაძრებს დღეს ტყე ფარავს და მალე შთანთქავს კიდეც, რაც მხოლოდ ჩვენი საზოგადოების დამსახურებაა. ციფრულ სამყაროში ვერავინ ვერ იტყვის, რომ არ იცოდა, რადგან ალგორითმი ისეა მოწყობილი, რომ რაც გაინტერესებს, იმ კონტენტს ყოველთვის მოგაწვდეს. მეგობრებო, დავიძარით და მივდივართ საჩინოს გუმბათიანი ეკლესიისკენ, რომელიც აგებულია მე-14 საუკუნის დასაწყისში, დაახლოებით გიორგი ბრწყინვალის ეპოქის არის. გუმბათიდან დღეს მხოლოდ თაღის ერთი სვეტია შემორჩენილი, გუმბათის ყელის უბრალოდ მივიდეთ, წინ ფეხით სასიარულო გვაქვს და არის საკმაოდ ცუდი გზა. აი ხედავთ, მივიდეთ და განახებთ ჩვენს საუნჯეს. ეს გზა არის საჩინოს ერთი ტაძრიდან მეორე ტაძრისკენ მიმავალი გზა, უბრალოდ ნაგზაური, რომელზეც ტყეა გადმოსული. ღმერთო და ყოვლად წმინდაო ღვთისმშობელო, მეოხ ეყავ წინაშე ღვთისა ზურაბს საგინის ძესა. ეს წარწერა ამშვენებს საჩინოს იგივე საჩინის გუმბათიან ეკლესიას. ტაძარი მე-14 საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება და ემთხვევა გიორგი ბრწყინვალის ეპოქას. სწორედ მის დროს მონღოლ ურდო გადაგდებულ საქართველოში ააგებინა კახელმა დიდებულმა
ზურაბ საგინის ძემ ეს დიდებული ტაძარი. ეკლესია გუმბათიანია, გეგმით კვადრატული, ნაგებია რიყის ქვით, აგურითა და შირიმის ქვით. შენობა გარედან მთლიანად მოპირკეთებულია შირიმის სწორკუთხა ფილებით. ტაძარი ამჟამად ძალზედ დაზიანებულია. ჩამოშლილია აფსიდის კონქი და ჩრდილოეთ მკლავის კამარა. გარედან ჩამონგრეულია აღმოსავლეთ მკლავის ზედა ნაწილი. აქა-იქ ლავგარდანი და კუთხეები. გუმბათიდან ამჟამად შემორჩენილია მხოლოდ ერთი წირთხლი, მთლიანადაა დანგრეული კარიბჭეები. ეკლესიის გეგმას საფუძვლად უდევს ჯვარი, რომლის სამი ერთმანეთის სტოლი მკლავი უაბსიდოა. აღმოსავლეთის მკლავი დასრულებულია ნახევარწრიული აფსიდით, რომლის ცენტრშიც შეისრულთაღოვანი სარკმელია. საკურთხეველი ერთი საფეხურითაა ამაღლებული. იგი გამოყოფილი ყოფილა შირიმის კანკელით, რომლისგანაც თითქმის აღარაფერია შემორჩენილი. საკურთხევლის გვერდებზე გეგმით კვადრატული სამკვეთლო და სადიაკვნია. სადიაკვნეს ჩრდილოეთ კედელში, სამკვეთლოსა და სადიაკვნეს თავზე არსებულ ოთახებში ასასვლელია. Garçot. Ხილად ქენემად. აღმოსავლეთ ფასადზე საკურთხევლის სარკმლიდან ფრონტონის წვერომდე აღმართულია ორმაგ ლილვშემოვლებული მაღალი სადა ჯვარი. ჯვრის მარჯვენა მკლავის ქვემოთ წარწერაა მთავრულით შესრულებული 4 სტრიქონი, რომელშიც მოხსენიებულია ზურაბ საგინის ძე. ჯვრის მკლავების გადაკვეთაზე აღმართული გუმბათი ეყრდნობა 4 ნახევარწრიულ თაღს, თაღები კი საკურთხევლის კუთხეებსა და დასავლეთით მდგარ გეგმით ჯვაროვან ორ ბოძს. ახლა კი ის, რაც აღარ არსებობს, რაც ზეთხედიდან 1973 წელს გამოსულ ფილმ შერეკილებშიც ჩანს. ძველი აღწერის მიხედვით, გუმბათზე იყო ერთი სარკმელი და ორი მომიჯნავე სარკმლის თითო წირთხლები, რომლის ნაწილიც დღეს უკვე ჩამონგრეულია. ასევე საკურთხეველი ერთი საფეხურით იყო შემაღლებული. იგი გამოყოფილი ყოფილა შირიმის კანკელით, რომლისგანაც იმ პერიოდში შემორჩენილი იყო თაღედის 4 ქვა, სვეტების ნაწილები და პარაპეტის რამდენიმე ფილა. დღეს საკურთხევლიდან აღარაფერია შემორჩენილი. საკურთხევლის ერთი ქვა კი საყრდენ ბურჯზე იყო მიყუდებული, რომელიც გადავიღე. გუმბათის ყელში, როგორც ჩანს, 10 სარკმელი ყოფილა გაჭრილი. საჩინის მონასტერს სჭირდება სასწრაფო შველა. სამხრეთ-აღმოსავლეთ მხარეს, გუმბათზე ასასვლელში, მოზრდილი ხეა ამოსული. ამ ხის აყოლებაზე, მთელს სიმაღლეზე, ტაძარს აქვს ბზარი და ის შეიძლება გადაიხსნას და დასავლეთ ნაწილი მთლიანად მოანგრიოს, რაც მთელი ტაძრის ჩამონგრევას გამოიწვევს. თუ არ მიეხედა ტაძარს, ეს მალე მოხდება. ჯერ კიდევ 5-6 წლის წინ ბზასაყდრიდან გუმბათიან ეკლესიამდე ფეხით მისვლა შეიძლებოდა. დღეს კი ზედ გზაზე ხე ბუჩქნარს და მაყვალ ბარდს აქვს გადავლილი, რაც იმის მანიშნებელია, რომ აქ ადგილობრივებიც კი იშვიათად ადიან და ღმერთმა უწყის, ერთხელაც იქ ასულს, ზურაბ საგინისის ქტიტორობით აგებული ტაძრისგან რა დაგვხვდება. ზოგადი დაკვირვებით, მათ ტაძრის აგების დროს ტყე საერთოდ არ იქნებოდა, რადგან ტაძარი იმ მასშტაბისაა, რომ მის ტყეში დასამალად არ აუგიათ. ნაკლებ სავარაუდოა, თუმცა იმედი მაქვს, ეს ტაძარი მალე აღდგება და როგორც მაშინ ნამონღოლარ საქართველოში იდგა მყარად, ისევ ისე აღდგენილ სახით განაგრძობს არსებობას. ახმეტის ლომისის წმინდა გიორგის ეკლესია მდებარეობს ქალაქ ახმეტის სამხრეთით, 2,5 კილომეტრზე ტყეში.
ეკლესია ერთიმეორეზე გვერდიგვერდ მიდგმული სამი დარბაზული ეკლესიისგან შედგება. შუა ეკლესია, რომელიც გვერდით ეკლესიებზე რამდენადმე მაღალია, მე-11 საუკუნეებს განეკუთვნება. სამხრეთისა და ჩრდილოეთის ეკლესიები მოგვიანებით მე-14-15 საუკუნეებშია მიშენებული. შუა ეკლესიას თავდაპირველად ჩრდილოეთიდან მინაშენი ჰქონია, რომელთანაც კვადრატულ ბურჯზე დაყრდნობილი ორი ფართო თაღით იყო დაკავშირებული. მოგვიანებით ჩრდილოეთ ეკლესიის აგების შემდგომ ორივე თაღი ამოუშენებიათ. შუა ეკლესია ნაგებია რიყისა და ნატეხი ქვის ირეგულარული წყობით. კედლები შიგნით და გარედან შელესილია. გვერდითი ეკლესიების საშენ-მასალად შირიმის თლილი ქვაა გამოყენებული. ტაძარი დაზიანებული იყო და რამდენიმე წლის წინ იქნა აღდგენილი. ჩამოშლილი იყო შუა ეკლესიის კრამიტის სახურავი და ლავგარდანის უმეტესი ნაწილი. ჩრდილოეთ ეკლესიის კედლები შუამდე იყო ჩამონგრეული. ასევე სამხრეთ ეკლესიის კამარის, ჩრდილოეთ გვერდის დასავლეთ ნახევარი და დასავლეთ კედლის მნიშვნელოვანი ნაწილი ჩამოშლილი ჰქონდა. შუა ეკლესია გეგმით სწორკუთხაა. სარკმლის ქვემოთ კედელზე ქვით ნაშენი ტრაპეზია მიდგმული. ინტერიერი მოხატული ყოფილა. კედლებზე დღეს შემორჩენილია მხატვრობის ფრაგმენტები. ახმეტის ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიის მოპირდაპირედ დგას მცირე დარბაზული ეკლესია, რომელიც ჩემი პირველი სტუმრობისას 2020 წელს აღსადგენი იყო. მაგ დროს მიდიოდა ლომისის წმინდა გიორგის ეკლესიის რესტავრაციაც. აქვე უნდა აღინიშნოს ერთი სამწუხარო ფაქტი, რომელიც ტრადიციად დამკვიდრდა საქართველოში. ესაა აღდგენილ ტაძრებზე ბოქლომების დადება, ისე რომ ტელეფონის ნომერსაც კი არ უთითებენ და ადგილზე მისულ მომლოცველს და ტურისტს ტაძარი დაკეტილი ხვდება. ასევე ის, რომ აღდგენილი ეკლესიების გარშემო არ იჭრება ხეები. აუცილებელია ტაძრების გარშემო ხის გაკაფვა. ამის მაგალითს კადრში ხედავთ. მოთხრილმა ხემ წაქცევისას აღდგენილი გალავანი გადაანგრია. ეგ ხე თავისუფლად შეიძლებოდა ტაძარს დასცემოდა და დაეზიანებინა. ახმეტის ღვთაების ეკლესია მდებარეობს ქალაქ ახმეტაში. დგას ქალაქის განაპირას, ჩრდილო-აღმოსავლეთით სასაფლაოზე. თარიღდება მე-6 საუკუნის მეორე ნახევრით. შენობის გეგმის სწორკუთხედში სამი ნავია მოქცეული. ეკლესიას დასავლეთიდან მთელ სიგრძეზე მინაშენი ეკვრის, რომელიც მხოლოდ მთავარ და სამხრეთ ნავებთანაა დაკავშირებული. შენობა ნაგებია რიყის ქვით. გარედან კუთხეები, თაღები, პილასტრები, შესასვლელთა წირთხლები, სარკმელთა მოჩარჩოება და ლავგარდანი კარგად გათლილი შირიმის ქვითაა ნაწყობი. ეკლესია ძლიერ დაზიანებულია. ჩამოშლილია მთავარი ნავის კამარა, კონქის თაღი და გრძივი კედლების ზედა ნაწილები. დანგრეულია სამხრეთ ნავის კამარისა და სამხრეთ კედლის მნიშვნელოვანი ნაწილი. ჩამოშლილია დასავლეთ მინაშენის კამარის სამხრეთ კედელი. ფასადების მნიშვნელოვან ნაწილს საპირე წყობა შემოცლილი აქვს. მთავარი ნავი გვერდის ნავებზე ორჯერ უფრო ფართოა და მაღალი. მას აღმოსავლეთით არასრული ნახევარწრის ფორმის აფსიდი აქვს. ნავის კედლებისა და აფსიდის მნიშვნელოვან ნაწილზე შემორჩენილია ნალესობა. ჩრდილოეთ ნავის აღმოსავლეთ ნაწილში სამკვეთლოს სახით გამოყოფილია საკმაოდ გრძელი სწორკუთხა სათავსი. სამხრეთ ნავის ორივე ბოლოში განივი თაღით გამოყოფილია გუმბათოვანი კამარით გადახურული თითო გეგმით კვადრატული სივრცე. გუმბათქვეშა კვადრატიდან გუმბათის წრიულ საფუძველზე გადასვლა განხორციელებულია კუთხეებში ირიბად დაწყობილი და ერთმანეთის მიმართ გადმოშვერილი სამსამი თხელი ქვით. ეკლესიის ფასადები მნიშვნელოვანი დანაკარგებითაა შემორჩენილი. ეკლესიის გვერდის ნავების კედლებს აქა-იქ შირიმის მთლიანი ქვისგან გამოკვეთილი სამსაფეხურიანი ლავგარდანის ნაწილი შემორჩათ. ეკლესიას ჩრდილოეთიდან ეკვრის რიყის ქვით ნაშენი ნაგებობა, რომლებიც იმდენადაა დანგრეული,
რომ მისი დანიშნულების გარკვევა გათხრა-გასუფთავების გარეშე ვერ ხერხდება. ბაზილიკის აღმოსავლეთით 10-20 მეტრზე დგას მთლიანად რიყის ქვით ნაგები პატარა დარბაზული ეკლესია, რომელიც ბაზილიკის წრიული მოხაზულობის გალავანშია ჩართული, ისე რომ მისი აღმოსავლეთ ნახევარი გალავნის გარეთაა მოქცეული. ერთადერთი შესასვლელი ეკლესიას დასავლეთიდან ჰქონია. ეკლესიას დასავლეთ და სამხრეთ კედლების ზედა ნაწილები მონგრეული აქვს, რის გამოც მათში სარკმლების კვალი არ ჩანს. ბაზილიკის ირგვლივ აქა-იქ ნაგებობათა კვალი შეიმჩნევა. ახმეტის ღვთაების ტაძარს ესაჭიროება სასწრაფოდ რესტავრაცია-კონსერვაცია. როგორც კადრებში ხედავთ, სამხრეთ ნავის კედელს წაქცევისგან შეყუდებული ბოძები იცავენ. პირველად აქ 2020 წლის ივლისში ვიყავი და ეს გახლდათ ჩემს მიერ ნანახი ის ერთადერთი ტაძარი, რომლიდანაც ვერაფერი აღვიქვი. გადაადგილება იყო შეუძლებელი. ეკლესიის გარშემო იყო უამრავი ეკალბარდი. ტაძარში მეტრ-ნახევარის სიმაღლის ბალახები. წელს კი, საბედნიეროდ, ჩვენს მისვლამდე ცოტა ხნით ადრე, ტაძარი გაუწმენდიათ. შესაძლოა არქეოლოგიის მიზნით, შესაძლოა ისე, უნდა ითქვას, ის რომ ადგილობრივი ძეგლთადაცვის სამსახურების მიერ ხებუჩქნარებისგან გაწმენდილი ტაძრები მხოლოდ ახმეტაში მინახავს. ზოგჯერ ჩვენი ენთუზიაზმით და სპეციალისტებთან შეთანხმებით ჩვენც გაგვიწმენდია ტაძრები. ჩვენი ტაძრები და ციხეები ინახავენ ჩვენს ისტორიას. მათ შეგვქმნეს და ჩამოგვაყალიბეს ქართველ ერად და დროა ჩვენც მათ ამაგი დაუბრუნოთ და ვიზრუნოთ მათზე. დღევანდელი გასვლის დრონის ვიდეო ეკუთვნის ჩემს მეგობარს, დავით გიორგაძეს, რომლის YouTube გვერდსაც აღწერაში დაგიტოვებთ და ბოლოს გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი, უყუროთ და დააკომენტაროთ ვიდეოებზე, რათა მივიღო უკავშირი. თქვენ ამით დამეხმარებით განვითარებაში, მე კი ბევრ მოგზაურობას და ბევრ უცნობ ძეგლს შემოგთავაზებთ.